ვაგრძელებთ გადაცემას. 2025 წელი მნიშვნელოვანი ეტაპი აღმოჩნდა საქართველოს ციფრული განათლების განვითარებისთვის. ქვეყანაში გაიზარდა ტექნოლოგიებზე ორიენტირებული სწავლების მასშტაბი, გაიხსნა ახალი პროფესიული კოლეჯები. ეს პროცესი ახალგაზრდებსა და პროფესიონალებს აძლევს შესაძლებლობას დაიუფლონ თანამედროვე ბაზარზე მოთხოვნად ციფრულ და ტექნოლოგიურ მიმართულებებს და მიიღონ პრაქტიკაზე დაფუძნებული განათლება. როგორ გამოიყურება საქართველოს ციფრული განათლების ეკოსისტემა, როგორია შედეგები, მიღწევები და სამომავლო გეგმები, ჩვენ სტუმართან გიორგი მარიამიძესთან, სქილვილის დამფუძნებელთან და აღმასრულებელ დირექტორთან ვისაუბრებთ, რომელიც კომპანიის სამომავლო გეგმებზეც მოგვიყვება. მოგესალმებით ბატონო გიორგი, დიდი მადლობა სტუმრობისთვის. ძალიან მნიშვნელოვან თემაზე უნდა ვისაუბროთ და ამისათვის პირველ რიგში მინდა გთხოვოთ საუბარი დავიწყოთ სქილვილის შედეგებით. ძალიან აქტიური წელი გქონდათ წელს, თამამად შეიძლება ითქვას. როგორია ის დაგენერირებული შედეგები, რაზეც უკვე უნდა დააფუძნოთ თქვენი მომავალი განვითარება, რაც ეკოსისტემისთვის, რა თქმა უნდა, იქნება ორმაგად მნიშვნელოვანი. მოგესალმებით თათია, დიდი მადლობა მოწვევისთვის პირველ რიგში, ასევე მივესალმები ჩვენ ტელემაყურებელს. 2025 წელი ნამდვილად გამორჩეული წელი იყო სქილვილისთვის, ძალიან პროდუქტიულად და ბევრი წარმატებით ჩაიარა. რამოდენიმე პუნქტს გამოვყოფ, ესე იგი კოლეჯის ავტორიზაცია მოვიპოვეთ წელს და უკვე წარმოდგენილი ვართ როგორც თბილისში, ასევე ბათუმში ჩვენი პროფესიული სადიპლომო პროგრამებით, რაც ძალიან მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, milestone იყო ჩვენი კომპანიისთვის. ეს ერთი და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი მოხდა ის, რომ ჩვენ მოვიზიდეთ საკმაოდ სოლიდური ინვესტიცია გლობალური წამყვანი ტექნოლოგიური კომპანია ტეზერიდან და ეს ინვესტიცია მოგვცემს უკვე საშუალებას, რომ სამომავლოდ უფრო მოუმატოთ განვითარების ტემპებს და უფრო ფართო საზოგადოებას შევთავაზოთ მაღალი ხარისხის ტექნოლოგიური განათლება. კი ბატონო, ანუ ეს ინვესტიცია, რომელიც მოიპოვა სქილვილმა, ისევ ჩაბრუნდება, ასე ვთქვათ, განათლებაში, ხომ ასეა, როგორც მივხვდით. აი, ყურადღება გავამახვილოთ პროფესიულ კოლეჯებზე და საინტერესოა, რა პროფესიების დაუფლება შეუძლიათ ადამიანებს და ასევე დაინტერესება რამდენად დიდია. აი, გარკვეული სტატისტიკა ალბათ უკვე გექნებათ. რა თქმა უნდა. ესე იგი, პროფესიული განათლების მიმართულებით დაინტერესება მზარდია, წლევანდელ სტატისტიკას რო გადავხედოთ, დაახლოებით 20%-ით არის გაზრდილი იმ ადამიანების რაოდენობა, რომელიც დაინტერესებული იყო და ჩაბარება უნდოდა, ასე ვთქვათ, პროფესიული მიმართულებით. რაც შეეხება პროგრამებს, ჩვენ სქილვილი, რა თქმა უნდა, ჩვენი მთავარი პროფილია ტექნოლოგიები და მაგ მიმართულებით ვართ ძირითადად ორიენტირებული და ვთავაზობთ ჩვენ სტუდენტებს ძალიან საინტერესო პროგრამებს. ეს არის ვებ ტექნოლოგიების მიმართულებით, კომპიუტერული ქსელების და სისტემების ადმინისტრირების მიმართულებით, ასევე გვაქვს გრაფიკული დიზაინის პროგრამა და სხვა კიდევ უფრო დამატებით შედარებით რომ მოკლევადიანი კურსები, ძირითადად ვფარავთ ყველა იმ მიმართულებას, რაც ტექნოლოგიების მიმართულებით არის დღეს მოთხოვნადი შრომის ბაზარზე. კი ბატონო, სქილვილი ყოველთვის მოქნილი და ბაზარზე ორიენტირებული კომპანიაა, ასეთია წარმოდგენა თქვენს მიმართ. სწორედ აქედან გამომდინარე, მინდა გკითხოთ, ძალიან დიდია მოთხოვნა პროფესიონალ კადრებზე ტექნოლოგიების მიმართულებით, საკმაოდ მაღალანაზღაურებადი მიმართულებაც არის ეს. მოთხოვნა მიწოდების ბალანსს რამდენად ინარჩუნებთ და აი ის ორი კოლეჯი, რომელიც უნდა დაემატოს, როგორც თბილისში, ასევე ბათუმში, რამდენად იქნება საკმარისი იმისათვის, რომ დაფაროთ არსებული მოთხოვნა? რა თქმა უნდა, ანუ მოთხოვნა იზრდება წლიდან წლამდე, ზრდადია ამ მიმართულებით. ჩვენ ამ ეტაპზე გვაქვს 1350 სტუდენტის, ასე ვთქვათ, ადგილი და მომავალ წელს კიდევ ვაპირებთ მინიმუმ დამატებით ორი ლოკაცია დავამატოთ თბილისში და ასევე ის ინვესტიცია, რომელიც ვახსენე, ეს გვაძლევს ასევე დამატებით საშუალებას უკვე ვაპირებთ მთელი საქართველოს მასშტაბით ყველა რეგიონალურ ცენტრში რომ ვიყოთ წარმოდგენილი და ეს მოგვცემს უკვე საშუალებას, რომ არა მარტო საქართველოში, არამედ ზოგადად რეგიონში დეცენტრალიზება მოხდება ამ შესაძლებლობის, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი.. მნიშვნელოვანი. დიახ, ჩვენ დღესაც გვაქვს საშუალება, რომ ონლაინ და ჰიბრიდული სწავლება შევთავაზოთ, მაგრამ რა თქმა უნდა, მაინც ადგილზე ყოფნას თავისი დატვირთვა და მნიშვნელობა აქვს და ამასთან ერთად ასევე დამატებით მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენ ვმუშაობთ განათლების სამინისტროს ექსპერტებთან და ასევე დარგის ექსპერტებთან ერთად, რომ შევიმუშაოთ ახალი პროფესიული სტანდარტები, რომელიც უკვე საშუალებას მისცემს დამატებით, ასე ვთქვათ, საგნები და პროგრამები შევთავაზოთ საზოგადოებას. ეს არის ასევე ციფრული მარკეტინგის მიმართულებით, ხელოვნური ინტელექტის განვითარების მიმართულებით, ბლოკჩეინ ტექნოლოგიების განვითარების მიმართულებით და იმ თანამედროვე თემებით, რაც დღეს ძალიან აქტუალურია შრომით ბაზარზე და ზოგადად ტექნოლოგიების მიმართულებით. თქვენ ახსენეთ, რომ პრაქტიკაზე დაფუძნებული სწავლება არის ერთ-ერთი პრიორიტეტული მიმართულება თქვენს ნაწილში, ანუ თქვენ თანამშრომლობთ ბიზნესებთან, ეს ნიშნავს ამასაც, რამდენად მოწყვლადია და რამდენად არის ბიზნესი მზად თანამშრომლობენ ისინი პროფესიულ კოლეჯებთან, თქვენთან ამ შემთხვევაში როგორც პროფესიული კოლეჯის წარმომადგენლებთან ურთიერთობის და კომუნიკაციის აუცილებლობას. ანუ ინვესტირებაში ისინი რამდენად ხელგაშლილები არიან, საბოლოოდ იმისათვის, რომ მიიღონ უკვე კვალიფიციური მუშახელი. სავსებით მართალი ვბრძანდებით, ბიზნეს ასოციაციის კვარტალურ კვლევას რო გადავხედოთ, იქ ყოველთვის არის ტოპ 3-ში კვალიფიციური კადრების ნაკლებობა მთავარი გამოწვევა და სქივილი ამ მიმართულებით ნამდვილად ვფიქრობ, რომ ეს ჩვენი ერთ-ერთი განმასხვავებელი ფაქტორია. ჩვენ ძალიან აქტიურად თანამშრომლობთ 30 -ზე მეტ კომპანიასთან და ეს თანამშრომლობა მოიცავს მრავალ მიმართულებას, თუნდაც მაგალითად გუშინ ჩვენ სტუდენტებისთვის data art-ის წარმომადგენლებმა ჩაატარეს ტრეინინგი. Data Art ერთ-ერთი წამყვანი ტექნოლოგიური კომპანია საქართველოში. რბილი უნარების ტრეინინგი ჩატარდა ჩვენ სტუდენტებისთვის, რაც ეხმარება მათ სამომავლო დასაქმებაში. ანუ პრაქტიკაზე ორიენტირებულ სწავლებასთან ერთად დასაქმებისთვის მნიშვნელოვანია ასევე, ასე ვთქვათ, ეს რბილი უნარები და ამას ჩვენ ყველა სტუდენტს ვთავაზობთ კარიერული განვითარების პროგრამას, რომელიც ეხმარება მათ უკვე მზად იყვნენ, როდესაც დაამთავრებენ, დამთავრებას წელს უკვე მზად იყვნენ, ფეხი შედგან უკვე ამ ჩვენ პარტნიორ კომპანიებში და იქ დაიწყონ პროფესიული კარიერული საკუთრება. კი ბატონო, დასაქმება არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი, რა თქმა უნდა. დათვლადი შედეგები თუ გვაქვს უკვე თქვენს ანგარიშზე 2025 წლისთვის, ვთქვათ, აი რა პროცენტული მაჩვენებელია, რაც დასაქმდა თქვენ კურსდამთავრებულების? ყველაზე სასიამოვნო სტატისტიკაა ყოველთვის, ამ ეტაპზე ნახევარზე მეტი ჩვენი სტუდენტების არის დასაქმებული ჩვენ პარტნიორ კომპანიებში და არა მარტო პარტნიორ კომპანიებში. კი ბატონო, და როგორ არის შესაძლებელი თქვენს პროგრამებზე მოხვედრა, ესეც არის ძალიან საინტერესო. ანუ რაიმე კონკრეტული ვადები არის განსაზღვრული, ცხადდება ეს ვადები თუ როგორ ხდება? ძალიან მინდა მაყურებელს ჰქონდეს პრაქტიკული ინფორმაცია ამასთან დაკავშირებით, სად უნდა მოიძიონ ინფორმაცია. ინფორმაცია ყოველთვის შეუძლიათ ჩვენ ვებსაიტზე skibo.edu.gz-ზე მოიძიონ. ორი მიმართულება გვაქვს, ეს არის კურსების მიმართულება და ასევე პროფესიული სადიპლომო პროგრამების მიმართულება. როგორ არის შესაძლებელი სქილვილის პროგრამებზე ინფორმაციის მიღება და ჩართვა, რა თქმა უნდა, ამ პროგრამებში, რამდენად რთულია ადამიანი გახდეს სქილვილის ამა თუ იმ პროგრამის სტუდენტი და საინტერესოა ასევე რამდენად რა პერიოდულობით ცხადდება ხოლმე მიღება. კი ბატონო. მადლობა, ასევე მოგესალმებით კიდევ ერთხელ. რაც შეეხება პროგრამებში ჩართვას, ინფორმაცია, რა თქმა უნდა, ყოველთვის ხელმისაწვდომია ჩვენ ვებგვერდზე, skill.edu.gz, ასევე ჩვენ სოციალური მედიის გვერდებზე. ძირითადად, ესე იგი, არის მიღება წელიწადში ორჯერ, ეს არის გაზაფხულში ცხადდება ხოლმე მარტში და ასევე შემოდგომაზე სექტემბერში. თუმცა ეს აქ საუბარი გვაქვს პროფესიულ სადიპლომო პროგრამებზე. ამ სადიპლომო პროგრამების გარდა ჩვენ ასევე გვაქვს სასერტიფიკატო კურსებიც, რომელზეც საკმაოდ რეგულარულად ვაცხადებთ მიღებას და ეს ინფორმაცია ხელმისაწვდომია ასევე ჩვენ ვებგვერდზე. კი ბატონო, და კიდევ ერთხელ გაუსვათ ხაზი, რომ თქვენი კურსდამთავრებულების 62% არის დასაქმებული საკმაოდ წარმატებულადაც და ვიცით, რომ ჩვენ ამ მიმართულებაში დასაქმება არის ძალიან ღირსეული შემოსავლის ადეკვატური. კი ბატონო, რა არის სქილვილის გრძელვადიანი მიზანი, ამაზეც ვისაუბროთ და ასევე ერთწლიან ჭრილში 2026 წელს რას შემოგვთავაზებთ? კი ბატონო. ჩვენი მისია და გრძელვადიანი მიზანი არის, რომ შევუწყოთ საქართველოს ხელი, რომ ჩამოყალიბდეს როგორც ტექნოლოგიური ჰაბი ჩვენ რეგიონში და მუშაობთ, ანუ ამისთვის აუცილებელია გარკვეული ტალანტები არსებობდეს ქვეყანაში და ანუ ამ მიმართულებით ეს არის ჩვენი გრძელვადიანი ხედვა და მისია. ხოლო რაც შეეხება უშუალოდ ასე ვთქვათ რამდენიმე წლების გეგმას, ეს როგორც უკვე ვახსენე საწყისში, არის ერთის მხრივ გაფართოება, რომ ვიყოთ წარმოდგენილი არა მხოლოდ თბილისსა და ბათუმში, არამედ საქართველოს რეგიონულ ცენტრებში და ასევე ახალი თანამედროვე პროფესიული სტანდარტების შემუშავება, რომელიც საშუალებას მისცემს, რომ უფრო მეტი დაინტერესებული ადამიანი ჩავრთოთ ამ სფეროებში. და ბატონ გიორგი, ძალიან საინტერესოა თქვენი შეფასება, რამდენად კონკურენტულია გარემო დღეს საქართველოში ციფრული განათლების მიღების შესაძლებლობასთან დაკავშირებით, რადგან თქვენი მიზანი, როგორც გამოიკვეთა თქვენი საუბრიდან, არა მხოლოდ ვთქვათ ბიზნესის კეთებაა, რაც სქილვილს უკავშირდება, არამედ ზოგადად ეკოსისტემის გაძლიერება ქვეყანაში და რეგიონულ ჰაბად ჩამოყალიბებაში თქვენი მნიშვნელოვანი წვლილის შეტანა. დიახ. კონკურენცია არის, ასე ვთქვათ, ბაზარზე წარმოდგენილი, ანუ არიან ასე უნივერსიტეტები, არაფორმალური განათლების მიმართულებითაც, პროფესიული განათლების მიმართულებითაც, თუმცა მე მინდა ხაზი გაუსვა ასევე ერთ მნიშვნელოვან ამბავს, რომ პროფესიული განათლება აქამდე რაღაც ესე ვთქვათ განიხილება როგორც აი თითქოს ალტერნატივა, აი თუ უნივერსიტეტში ვერ ჩავაბარებ, დავალ კოლეჯში, ასე შემდეგ და მინდა ამ ნაწილში ხაზი გაუსვა იმ ფაქტს, რომ პროფესიული განათლება, ვფიქრობ, 21 საუკუნეში აღარ არის რაღაც ალტერნატივა, არამედ არის თანამედროვე გზა იმისთვის, რომ მოქნილად, შედარებით მოკლე დროში მივაღწიოთ იმ სასურველ შედეგს, რასაც ქვია, ვთქვათ, დასაქმება და კარიერული წარმატება. კი ბატონო, და სწორედ აქედან გამომდინარე, რას ურჩევდით იმ ახალგაზრდებს, ადამიანებს, ვინც ჯერ კიდევ ფიქრობს და ორჭოფობს იმაზე, დაუკავშიროს თუ არა თავისი სამომავლო ცხოვრებისეული და პროფესიული გზა პროფესიულ განათლებას. ვურჩევდი, რომ შემოგვიერთდნენ სქილვილში, ისწავლონ რაც მართლა გამოადგებათ და ასევე ხაზს გაუსვა, რომ აქ არ არის მხოლოდ ახალგაზრდებზე, ასე ვთქვათ, საუბარი. ჩვენ გავაკეთეთ ანალიზი ასე ჩვენი სტუდენტების და ვნახეთ, რომ 10% ჩვენი სტუდენტების არის, ასე ვთქვათ, 40 წელს ზევით და ხოლო 40% ჩვენი სტუდენტების არის, ასე ვთქვათ, 25 წელს ზევით, რაც კიდევ ერთხელ ხაზს უსვამს იმას, რომ რაც ახალი პროფესიის, ასე ვთქვათ, დაუფლება არასდროს არ არის გვიანი და ამიტომ კიდევ ერთხელ მოვუწოდებ შემოგვიერთდნენ და ისწავლონ, რაც მართლა გამოადგებათ. კი ბატონო, და გამოიყენონ ეს შანსი, რაც მათი ცხოვრების გზის განმსაზღვრელი შეიძლება გახდეს მომავალში. პროფესიული განათლება არის მოკლე გზა კვალიფიციური ცოდნის მიღების და ღირსეული დასაქმების დავძინოთ აქვე. ძალიან დიდი მადლობა გიორგი მარიამიძე, სქილვილის დამფუძნებელი და აღმასრულებელი დირექტორი იყო ჩვენი სტუმარი.